მარნეულში წყლის და წყალარინების ინფრასტრუქტურული სამუშაოები განახლდა. Პროექტების ფარგლებში შენდება სრულიად ახალი და თანამედროვე სისტემები. Მასშტაბური სამუშაოები ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დადგენილი რეკომენდაციების შესაბამისად ყველა წესის დაცვით გრძელდება. Შენებლობა საერთაშორისო დონორი ორგანიზაციის მხარდაჭერით წყალმომარაგების კომპანია ახორციელებს. Ეს კომპლექსური პროექტია, რომელშიც არის გათვალისწინებული როგორც მთლიანად წყლის მომარაგების სისტემების სრული რეაბილიტაცია, დაწყებული სათავე ნაგებობით, ცენტრალური მაგისტრალებით, ინდივიდუალურად გამრეცხველიანებით, რომელიც მოიცავს ქალაქ მარნეულს, ასევე მიმდებარე ხუთ სოფელს. ქალაქ მარნეულში მიმდინარეობს წმინდა წყლის მაგისტრალური მისადენის, ასევე შიდა ქსელების სრული რეაბილიტაცია, ასევე მიმდინარეობს წყალარინების ქსელის სრული რეაბილიტაცია და წყალარინების გამწვდი ნაგებობის შენ მინდა გითხრათ, რომ სწრაფი ტემპებით დაიწყო მარნეულის გახსნის მერე აღნიშნული პროექტი და ამ პროექტის დასრულების მერე ქალაქ მარნეულს ექნება თავისი ცენტრალური კანალიზაციის სისტემა და თავისი 24 საათიანი წყალი.